დღეს ცოტა უჩვეულო ვლოგი გვექნება ძვირფასო მეგობრებო, მივდივართ ლურჯი მოცვის ენერგიების წამოსაღებად გურიაში, სოფელი ხაურში, ოზურგეთის რაიონში, სამეგრელოდან და შევეცდები რომ ეს ყველაფერი თან პლუს ახალი წლის ბოლო სამუშაო დღეა, სავარაუდოდ რესას უკვე ჩვენს არხზე დაიდება ეს ვლოგი, ამიტომ წინასწარ კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ ახალ 2024 წელს, გისურვებთ სულიერ სიმშვიდეს, გისურვებთ წარმატებას, განვითარებას და ყოველივე საუკეთესოს. ხოლო რა მოხდება და როგორ მოხდება, მამას რა თქმა უნდა თან განახებთ. ასე იგი მოведით, ჩამოведით ეს ჩემს უკან ახლა დაგანახებთ. 4 ჰექტარზე არის დაახლოებით, ეს არის ოზურგეთის რაიონის სოფელი. ასე იგი ნატანები, მეგობრებო და მე ხა წინ გადავალ და უცილებლად განახებთ და როგორ არის ეს ყველაფერი გაშენებული ითა ჩვენ ვართ დაინტერესებული ლურჯი მოცვის კულტურით და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი ექსპერიმენტი ასევე, მაგრამ ეხლა რაც ქონდა საუბარი ადამიანთან, ვინც აქ ასე იგი მუშაობს, ეს არის რომ მან თქოს არის ორი მოსავლის და დაახლოებით 20 დღის წინ, როდესაც აგრონომი მოვიდა, მოიტანა ესეთი ენერგი, რომელსაც ჰქონდა მოსავალი, რომელიც რა თქმა უნდა გარღვევა მიმართულებითაც, ანუ ორი მოსავალი სვითარზე და რა თქმა უნდა ვინც ხართ ამაზე ინფორმირებულები შეგიძლიათ მოგწეროთ თუ ინვესტიციით სვითარზე, ძალიან საინტერესო იქნება. ჩამოვედით ლიხაურში, მეგობრებო, სადაც არის გაშენებული ლუჯი მოცვის პლანტაციები დაახლოებით 4 ჰექტარზე არის ლეგასი, როგორც ესე იგი აქ მომუშავე ადამიანმა მიხსნა, არის ასევე ესე იგი ჩვენი სვითარტი, რომელიც მოგვაქვს, ეს არის ამერიკული ორმოსავლიანი და ესე იგი ეს ადამიანი ესეთ რამეს გმეუბნება, რომ დაახლოებით 20 დღის წინ მოვიდაო აგრონომი, რომელმაცო საუბარია დეკემბრის თვეზე, მეგობრებო, სადაცო ამ აგრონომმაო მოიტანაო ენერგი, სადაც ჯერ კიდე მოსავალი ეცხაო, საუბარია ხიაგრუნზე და არავითარ სათფურზე. მოკლედ გარღვევა არის ფაქტიურად ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა დასარგავი მასალა. ეს დასარგავი მასალა ჩვენ მიგვაქვს და ჩვენ დაველოდებით ეხლა როგორი შედეგები გვქნება, იმიტომ რომ ძალიან ძალიან საინტერესო არის და შევქმნით ყველანაირ პირობას, რომ მივიღოთ კარგი მოსავალი წინ გადავალ. ეს არის ჩვენი ახალი მიმდინარეობა, როგორც გახსოვთ, აი აიქეთ როგორი ზრდა აქვს, თვითონ წლევანდელი წლის დარგული არის ეს ენერგები თვითონ და არის დარგული წინა წლის, მე მგონი ლეგასი თუ არ ვწდები, როგორც ამიხსნა და თქვენ თვითონაც ხედავთ როგორი ზრდა აქვს, უკვე ენერგები გაკრეჭილია, ანუ გასხლულია და მომავალი წლის მოწეს დაელოდებიან. კიდევ ერთი განსხვავება რაც არის, რასაც მიკრონიანი ესე იგი მოცვი ის მულჩი გვაქვს, ოღონდ ვერცხლის ფერი, როგორც ხედავთ, ზრდა ძალიან კარგი აქვს თვითონ ენერგიებს, აი დაგვრდით როგორი ზრდა აქვს და მოკლედ ამ ადამიანებს რა თქმა უნდა დიდ წარმატებას ვუსურებ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული ეს გურიის მიწევს, თქვენ თვითონაც ხედავთ, განსხვავებით სამეგრელოსგან ეს მიწები არის ესეთი ყოველთვის ესე იგი დამრეცი, ზოგი მაღალზია გაშენებული და ნუ ჩვენსკენ უფრო არის ვაკე და თვითონაც ესე იგი როგორც გამოსტილმა ადამიანმა თქვა, რა თქმა უნდა ვაკე ყველა ვარიანტში სჯობსო, ანუ თუ ესეთ მიწებზე ადამიანებს დიდი შრომი შეუძლიათ, რომ აი ესეთი შედეგები მიიღონ, თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა შეს უკეთეს პირობებში როგორია შესაძლებელი, შეხედეთ უბრალოდ როგორი მაგარი ენერგია არის ერთი წლის დარგვიდან შესანიშნავ შედეგებს შეძლევა და ძალიან საინტერესო იქნება, ეს არის ხიაგრუნდი და ჩვენ ქოთნებში ესე იგი დახრულ გრუნჩი როგორ მოსავალს მივიღებთ. ამის შესახებ ინფორმაციას აუცილებლად თანდათან მოგაწვით. მოკლედ ეს იყო, ხო, ნიადაგები არის მჟავე, დაახლოებით 4.5 pH-ი რომელიც გვაქვს, ანუ pH-ი რომელიც გვაქვს და 3.5 და 3-დან 3.5 4.5 ითვლება იდეალურად დაჩის, ასე ძალიან მოსწონს, ესე იგი ასე რომ შემდგომში ჩვენ ამას დავაკვირდებით, რომ შემდგომში ჩვენც გავაშენოთ ლურჯი მოცვის ბაღები, რომელიც შესაბამის შედეგს მოგცემენ. თუმცა ყველაფერი პირველში არის დაკვირვება და დაკვირვების გარეშე და შესწავლის გარეშე რაღაცის გაკეთება ყოველთვის რისკია. ამიტომ ყოველთვის ჩვენი მიდგომა ესეთი არის, რომ გქონდეს
შესაბამისი ცოდნა, ამიტომაც ამ რამოდენიმე წლის განმავლობაში ჯერ თეორიულ ცოდნას გვკრიფავდი, ხოლო ახლა უკვე პრაქტიკულზე გადავედი და ნახავთ შედეგებსაც. აი ამ ადამიანს კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურებ თავიანთ საქმიანობაში. აი დაჩის გვეხმარება აქტიურად ენერგიების წაღებაში. აი ენერგიებს მიგვრებო. დავაკვირდებით ჩვენთან როგორ გამიტარდება, იმედი მაქვს რა თქმა უნდა რომ გვექნება სულ შესახები და თვალსაჩინო შედეგები. ჩავდეთ ენერგიები და დაჩის ჩავასკუპეთ. წავედით. ჩავრგავთ აუცილებლად. სერ ჩემი ბები სოფელი, ჩემი სოფელი ბავშვობაში, სადაც ნახევარი ბავშვობა მე და ჩემს მას გაატარებული გვაქვს ჩვენს გრულ ბებიესთან. გამოხედე მასპინ და ჩიხაცა წყალი, რომელსაც ეძახიან გურაოს და რომელსაც აქვს კენის შეფშოლობა, როგორც ალბათ საქართველოში ბევრ ადგილზე არის სამკურნალო კლები და ჩი თუ არ ჩავარდება და წყალს ძალიან და ესე კუჭნა წყალში ჩაერია ხშირად, რასაც ჩამოდივარ ხშირად მიგვიხმართ ხოლმე რეალურად წყალს განაგრძელე, სადაც ხშირად დავდიოდით, დაფხულობით, ბანაობდით, თევზაობდით, აკვისწავლეთ თევზაობა. მე ძალიან სასიამოვნო მოგონებები მაკავშირებს რა თქმა უნდა შრომის უბანთან გურიაში. და მომწონს მომწონს და ჩქცივა რა იმ კამერა კამერა რა შობი ახლა შენ რა ასმი რა რა ვინ არ მოვა და მოიქათო რომ ნახე თქვენ და რა რა შეიძლება შეიძლება შეცულდება შენ სახლში და ყველაფერს დაახლოებს. ნენა რა ხდება? შენ ჩართავენ არ გამორთავენ? კატები. რა кай თუა? ნინო? არა, მე кай ბავშვი გავდა. ო. кай ბიჭი. ნენა რა ჩალავები? მოუყევი ის როგორი გამოსვლა ქონდა სკოლაში. ბებიას. აა, მე ვიყო. кай გამოსვლა. კონცერტი ქონდა სკოლაში. ცეგობდა? სეგვა მაგრა ის ის ნედა მაგრამ ნედა განისაც ხონდა განისაც ხონდა განის ხონდა მე განის დავა გამგემაში მაგას ქენი მას თიდან მოდის მე მეტია რა ქნა დალი ასე ბოლოს ჰოპ ჰოპ რომ ჩაფეს მე ეგეც უღავდა გედო დიდი ჰოპ ჰოპ რომ ჩაფეს ეგ ბებია. სალამ მანდარინი ემო. მოსაკრები შენთვის ბებიას უნდა. ბებიას უნდა რომ მანდარინი მოკლიფო. მანდარინა იცი ბებია. ა მოი ფრომი ძაფი ბებია. ბედისაბა. ეს აგერა მანდარინი. ჭერ ჯორჯი ძე მანდარინა ფაზია. შარშა სამზე. არა, სხვა გეუნები შეშენება აქვს მეთქი. შეშენება აქვს მეთქი. კეკა ისიც არა, კაკალი. ნიგოზი არა, წელს. კაკალი არა. არა. ე? არ ვარ და ცეთრომა. აა. და ჯი არ აქვს. შენი გაღი. ოღონდ. ეი, აბა რას ვიზ. საბა შე რას ეთქვა. საბას უყარს მანდარინა. მანდარინი უყარს. აა, მე. მე შევსწავლი. არა, ჩვენ მაგას მოვკრიფავთ, მარა. ხო. მე შევსწავლი. სიას. ხოგი ხორძე ხო. აი, ესე. ა? აი აქ. იზრდებოდით. ძეხვი. გულ ბაღებთან. ბავშვობაში. რა მიყვარსო? ეხა ჩამოდის. ძეხვი. დაჩიდით ბებიასო. მარგი ჭამია. ძეხვიო უყვარსო ბებიასო? ძეხვი. მიყვარ ძეხვი. მაია. ამერა ხო გითხარი? მე? მე ჩანხარ ეხლა. იქა. შენ დაუკნია ყველას. ბედნიერია შობა ახალი წელი უთხარი ყველას. მე დაუხარი, მე ნახავს ხალხი. მე გნახავ. მინა მაგან. დაუქნია შენ და მე გვანახებ ხალხს. ზენიერ შობა ახალი წელი ვთხარი. მე აგზავნის ვიდეოებს. დავდა განხალწავს დევსარი. პეტრიანოვი ჯანთელოვი წინსლა გამარჯვებით. სულ 100 წელი გადაღავით.
არ მიხედა ვინა. არ ხედა ვინა. მიხარეთ გურიიდან. ჩაგზავნებენ. ჩაგზავნებენ. ახალ 2024 წელს შეხვდებით 2024 წელს მრავალი საინტერესო პროექტებით. რა ასე თქვიდაჩი? მრავალ ახალ წელს. მრავალ ახალ წელს. მრავალ ახალ წელს. გილოცავთ წელს საქართველოს. ჰა? გილოცავთ. აი, შეიძლება. გილოცავთ წელს საქართველოს.